ახალი ბაბუა უყავთ მუშტაიდის ბაღში. კარგი იყო ნიკა. კი, კარგი იყო. თვითონ საქარელებზე ვისხედით. მერე ცუდად გახდნენ. მერე ისევ კარგი სასწრაფოს მანქანით რომ ისეინე. და ნიკა, ისა და რატომ გახდნენ ცუდად? რა ვიცი, ერთმანეთს დასდებდნენ და. თეკლა, რატო დასდებდნენ ერთმანეთს? გაიზრდები და მიხვდები. მე მგონი უკვე გავიზარდე. ისა, ნიკა, და როგორ მოგწონს შენი ახალი ბაბუა? რა ვიცი, რაღაცნაირი კაცია, რაღაცნაირად მელაპარაკება. ლოკოლაკა ნიკუჩა. და ლაშაბიძე სად არის? ლაშაბიძია პაატასთან არის, ხახვი უნდა გამოართვას. და ამდენი ხანი რას აკეთებს იქ? რა ვიცი, არ აძლევს ეტყობა პაატა ხახვს. ხო იცი რა წუწურაქია. მე ვიცი რატომაც არის ლაშაბიძია პაატასთან. რა? შენ რომ სულ ჩვენთან ახარ, ვერ ხვდები რომ ადგილი აღარ არის და ვეღარ ვეტევით. ხო და ლაშაბიძეც იმიტომ გადის პაატასთან. ნიკა ფულაბალიშია. ლაშაბიძია მომენატა, როდის მოვა? ნიკა მომეცი ეგ ბალიში და ადი გამოიცვალ, მომეცი. ეკლა. ამას ძმარი ვინ დაასხა?